Romeli proiectebi unda dafinanstes 2022 წლის გაუნაწილებელი თანხებიდან, რომლის ოდენობა ამჯერად 900.000 ლარზე მეტ შეადგენს. ზესტაფონის ბიუჯეტი კიდევ ერთხელ ჩაკორექტირდა. Საკრებულოს დეპუტატებს მუნიციპალიტეტის მთავარმა ფინანსისტმა პრიორიტეტები დეტალურად გააცნო. 2022 წლის პროგრამულ ბიუჯეტში არსებული გაუნაწილებელი თანხებიდან 1.5 ლარი და 750 ლარი. Super cred că sacarași, barbaca de bisubaș, salia lui Arfis, nu scoba. La sorul de bata, fotca, satina de samorul. Rodina lui s-a administrat cu reteuși. Rogi berașu de bisubaș, care gana pe bisapis. Faza noli, simțare bis, tehnicul piroba. Vasilaria, asevia, boslevși, igive, tehnicul piroba, distanțadeva, vasilaria. Zestaponis municipalității განსახორციელებელ პროექტთან ნუსხაში შერჩეული პრიორიტეტები დეპუტატებს მერის მოადგილემ გააცნო და მათ მხარდაჭერისაკენ მოუწოდა. Საპროექტო ხარჯთან რიცხვებით დამზადებული არის, ამიტომ შემომაქვს ახლა მოწონებაზე, ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ ობიექტების მშენებლობას სამუშაო შესყიდვას წელსვე დავიწყებთ, ნახავთ. Გადავხედავთ პრიორიტეტებთან ერთად გავივლით, ხოლო თქვენთან შემოგვაქ იმიზნით, რომ გავაკეთოთ მოწონება და ფონდეს მომავალი ეტაპისათვის, როგორც კი კლიმატური პირობები მოგვცემს საშუალებას და ფინანსები მოგვცემს საშუალებას, რომ გავაკეთოთ, დავალაგოთ და გავიტანოთ ტენდერზე სხვადასხვა სამუშაოების შესაძენად. Ამიტომ მოგმართავთ თხოვნით ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის საქართველოს ორგანოების კანონის 13 მუხლის მეორე ნაწილის ედა კაკვე პუნქტების 24 მუხლის მეორე ნაწილისა და საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტით გათვალისწინებული საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან დასაფინანსებელი ადგილობრივი თვითმმართველობის და რეგიონული პროექტების შერჩევის პროცედურებისა და კრიტერიუმების შესახებ საქართველოს მთავრობის 2013 წლის 7 თებერვლის ნომერ 23 დადგენილებით დამტკიცებული პროექტებისა და კრიტერიუმების პროცედურებისა და კრიტერიუმების მეორე მუხლის მესამე და მეოთხე პუნქტების შესაბამისად მოწონებული იქნა პირველი საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტით გათვალისწინებული საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან დაფინანსების მიღების მიზნით ქალაქ ზესტაფონში გორგასლის პირველი ჩეხი ბეტონის საფარის მოწყობა 91.641 ლარის ღირებულებით. Ეს იქნება მოსახლეობის კეთილდღეობაზე გათვლილი პროექტები, თქვა ზესტაფონის საკრებულოს თავმჯდომარემ. ვახტანგ ღამბაშიძის აზრით, საკითხები, რომელიც დღის წესრიგში იყო გათვალისწინებული, სწორედ ამ მიმართულებით არის გათვლილი. Ბიუჯეტის ცვლილება ძირითადად განპირობებული იყო იმ ეკონომიებით, რომელიც დარჩენილი იყო წლის ბოლოსკენ და ამიტომ მოხდა ამ ბიუჯეტის ცვლილება. Ამ ბიუჯეტის ცვლილებაში არის სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც კეთილდღეობას მოუტანს ჩვენ მოსახლეობას. Რაც შეეხება პროექტების მოწონებასთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, რომ ვინაიდან იყო სხვადასხვა სახის განცხადებები მოსახლეობიდან შემოსული, ამასთან დაკავშირებით დამზადებული იქნა პროექტები, რომელიც მოწონების შემდეგ მომავალი წლიდან იქნება მუშაობა პრიორიტეტებზე, თუ რომელი პროექტი უნდა იქნას შესრულებული. Როგორ ხდება პრიორიტეტების შერჩევა? Მუშაობს თუ არა ამ მიმართულებით რაიმე სახის კომისია? Და თუ მუშაობს, რატომ არ არის მასში ჩართული ოპოზიციონერი დეპუტატი? Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე კვოტას ითხოვს. Იქნება ოპოზიციიდანაც თქვენთვის თუ იქნება სასურველი, ეს ჩვენთვის პასუხისგებლობაა, ჩვენც ჩავერთვებით ამ პრიორიტეტების განსაზღვრაში და ცუც ნამდვილად არაფერს არ გირჩევთ ამ საკითხთან დაკავშირებით. Საკრებულოს წევრები თუ ვინმე აი კომისიაში? მე ვარ. Მე გეუბნები, პოზიციიდან არის, ოპოზიციიდან, რატო არ უნდა იყოს ერთი კაცი? Და მე მაკანონსაც დავიდებ, ეხლა თუ ვინმე ეზარება მაკანონის საკითხი, მე დავდებ, რომ
opoziția, opoziția s-a sunat când ești gata, uli pot, dar va nahe, magas, s-a dat rogo. Parlamentia, așa ca ți-o, dacă nu ai post. Da, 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 კიდევ ერთი საკითხი, რაზეც დავით ფერაძე საუბრობს სკოლამდელ დაწესებულების ხელმძღვანელის მოადგილის შტატია, რომელზეც ამდრომდე ვაკანსია. შესაბამისად, აუთვისებელია თანხები, რომელიც ბიუჯეტში ამ მიმართულებით არის გათვალისწინებული. ნაცმოძრაობის ფრაქციის ლიდერი ინიციატივით გამოდის და ამავე დროს გაერთიანების ხელმძღვანელის ხდომაზე მისვლას ითხოვს. Tu ჭირდებოდა აქამდე და ფორს მაჟორში მივიდა. Ეს გადაწყვეტილება რვათია, არ დანიშნეს ეს არ არის საჭირო, ხო? Აქედან გამომდინარე ეს თანხა, რომელიც არის დარეზერვებული, გადავიდეს ამ საკითხში და ეს საკითხი კიდე ცალკე სხვაგვარი საკითხია. ქალბატონმა ზოიამ ეს არიცის პირდაპირ გეუბნებით, ვისაც უნდა იმას ეწყინოს. Არიცის ის რომ შობელს რომ მიაქვს საფამაშო, ეს არის დარღვევა სერიოზული და ფურცლები რომ მიაქვს, ეს არის სერიოზული დარღვევა. Da, ჩვენ amis garda ეხა დღეს რასაც არ ვაჟღერებთ და გვაქვს შეკითხები ქალბატონ ზოიას და იმიტომ ვითხოვთ რომ მოგძანდეს აქ გასაჯაროდეს ბოლოს ის აუდიტის დასკვნა ჩვენ ბევრი ინფორმაცია ბევრი ხესტა რო არ ვამბობთ ეხა და არიქა უცინით ეგრე არ არის უკვე ეგრე არ არის უკვე ცოტა სხვა წარმოდგენები შეექნათ იმაზე ეხა ნემსი რო გააგდო ის ვიცი ამ ქალაქში რა ხდება მე ვამბობ მოვიდეს გაქცეს პასუხი ჩვენ დავუკავშირდით ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელს. ზოია ლელაძემ გვითხრა, რომ ზადარის ხდომაზე მივიდეს და ნებისმიერ კითხვას უპასუხოს.